მოგესალმებით, დასუსტების ეთერშია გადაცემა რამ დამეკი, მისი წამყვანი ჟურნალისტი ზუკან ემსაძევარ. დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი რეჟისორი გიორგი ჭანტურია. მოგესალმები გიორგი და მადლობა რომ ჩემი სტუმარი ხარ. მოგესალმები ზუკა, მადლობა შენი მოწვევისთვის. გიორგი, მე ვთქვი რომ შენ ხარ რეჟისორი. თუმცა შენ საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის სახალხო თეატრ მოდინახეს სამხატვრო ხელმძღვანელის რო შემახსენო მოადგილე ხარ. მაგრამ იმის მიღმა რომ შენ ხარ რეჟისორი, იმის მიღმა რომ შენ სცენაზე მსახიობის ამპლუაში გახარ, შენ ასევე სხვა პროფესიაში ხარ, ანუ სწავლობს სხვა პროფესიას, სხვა პროფესია დაამთავრე. ჩვენ დავიწყოთ შენი პროფესიების ჩამონათვალით, იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ მაყურებლისთვის საინტერესოა. იმ პროფესიების შემდეგ შენ შენს ცხოვრებას უკავშირებ თეატრს, უკავშირებ სცენას და იქცევ რეჟისურას. საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი დაამთავრე, ხო, ბაკალავრის ხარისხით, მაგისტრით და დოქტორანტი ხარ თუ არ ვცდები? კი, ბატონო, კი. ასე უნდა დავიწყოთ აუცილებლად, რომ იქამდე სანამ სტუდენტი გავხდებოდი, თეატრი უკვე არსებობდა ჩემ ცხოვრებაში. 13 წლიდან სცენაზე ვდგავარ. სენაკის აკლი ხორავას სახელობის სახელმწიფო დრამატული თეატრის სცენაზე მოხდა, ასე ვთქვათ, ჩემი თეატრალური ნათლობა 13 წლის ასაკში და მას შემდეგ ღვთისმსახურებით, ჯერჯერობით სცენიდან არ ჩამოსულა. შემდეგ უკვე პირველი ნაბიჯები სტუდენტური ცხოვრებისა კი უკავშირდება საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტს. ბაკალავრის ხარისხი ჩემო ბატონო მოვიპოვე სამშენებლო ფაკულტეტზე. შემდეგ დავამთავრე საზოგადოებრივი ურთიერთობები, მაგისტრატურა და გახლავართ მაგისტრის ხარისხის მფლობელი ამ დარგში და ამჟამად ვსწავლობ დოქტორანტურაზე, უკვე სწავლების უმაღლეს საფეხურზე, ასევე საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში სოციალურ მეცნიერებების ფაკულტეტზე. 13 წლიდან სცენას ეზიარ. მერე მიდიხარ და ირჩევ სხვა პროფესიას, თუმცა უცებ აღმოაჩენ, რომ სცენა და თეატრი გაინტერესებს. და არეულ რეჟიმში სწავლობ თეატრალურ უნივერსიტეტში. ხო ესე? კი. როგორ იყო ესე, აქაც ძალიან ნიშანდობლივია ეს ფაქტი, რომ თავიდანვე, როცა უკვე აბიტურიენტი ვიყავი და ვაბარებდი ეროვნულ გამოცდებს, ძალიან ისე მჭიდროდ დაიწყო საუბარი იმაზე, თუ რა უნდა გამეკეთებინა, ანუ რა იქნებოდა ჩემთვის ყველაზე ალტერნატიული გამოსავალი იმ მომენტში. იქვე სენაკში, ოჯახში, თეატრის წარმომადგენლებთან და ესე ერთმანეთს შეჯერდნენ იმაზე, რომ მე აუცილებლად უნდა მივსულიყავი მოგზა გულსრიგიძესთან. თეატრ მოდინახეში კი ისინი თვლიდნენ, მე არც ვიცნობდი მაშინ ბატონ მოგზარს და ვუღოდ ვენდე მათ, იმიტომ რომ ვიცოდი, რომ ხა ჩემს ოჯახს ჩემთვის უდი არ ენდომებოდათ იმ ადამიანებს, ვინც თანაც გავიზარდე, მე ვის ხელშიც გავიზარდე სენაკის თეატრში და რახან ეს სურვილი არსებობდა, მე მათ დავუჯერე ვენდე. ანუ სწორად რო გავიგო, ნახე, შენ გინდოდა სცენა თეატრი. კი. თუმცა ამ დროს მიიღე ესეთი შემოთავაზება, რომ იქნებ სხვა პროფესიაში წავიდე და ამ დროს იყო სტუდენტური თეატრის სცენაზე. ხო, ფიქრობ, რომ ეს იყო უბრალოდ იმისი მცდელობა, რომ აი პირობითად ანუ რასაკვირველია, ხა ცხადია, თავისთავად ცხადია. ხო, ძალიან საინტერესო ისტორიაა ეს. კი, ამას ვერ გავექცევით, რომ ასეა. მე მგონი დღესაც ასეა საქართველოში, რომ მშობლები ცოტა სკეპტიკურად უყურებენ გადაწყვეტილებას შვილის, როდესაც ისინი რატომღაც ირჩევენ ან თეატრალურ უნივერსიტეტს, ან თუნდაც უბრალოდ აცხადებენ და ტერმინი არ ნიშანდობლივი, საარტისტოზე აღარებს. საქმე არ ხდება უმიზეზო. ასე რომ არ მომხდარიყო ალბათ, მე ასე მგონი და ღმად ვარ ამაში დარწმუნებული და კიდე უფრო ვწმუნდები რაც დრო გადის, რომ ასე რომ არ მომხდარიყო, მე დღეს ვინც ვარ, რაც ვარ და რასაც ვაკეთებ, ვფიქრობ რომ ეს არ იქნებოდა რა. ვინ ხარ დღეს, რა ხარ და რას აკეთებ? დღეს პირველ რიგში რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ვცდილობ რომ იყო ადამიანი და შევინარჩუნო ადამიანობა, არც ერთ გარემოში, არც ერთ სოციალურ პირობებში არ დავკარგო ეს თვისება. და ეს სწორედ არის ამ ადამიანის დამსახურება ბატონ ნუგზარის, რომელმაც არათუ როგორც მსახიობი, არათუ როგორც რეჟისორი გამზარდა. პირველ რიგში ადამიანობისთვის მომცა ძალიან ბევრი რამ, გამოცდილებიდან გამომდინარე, მისი შეხედულებებიდან გამომდინარე
და მისი ძალიან დიდი წვლილი ამაში. ამიტომ ვამბობ, რომ შემთხვევით არ ხდება თქო. და სწორედ აქედან გამომდინარე, რომ მე ვცდილობდი, რომ შემინარჩუნებინა ადამიანობა და ყოფილიყავი დღემდე ადამიანი და პიროვნება. ამან განაპირობა ალბათ ის სწორი გზები, რომელიც ცხოვრებაში გამომნახე რა. შენ ფიქრობ, რომ ცხოვრების ყველაზე რთული პროფესია მეც ადამიანობაა? კი, ცალსახად. პირველ რიგში უნდა იყო კარგი ადამიანი, რომ შენს პროფესიაში უყვარდე ადამიანს. რა, ეხლა წარმოვიდგინე, ჩამოყვიდე სცენიდან, სცენაზე ვარსკვლავი დაკრიფო, ჩამოყვიდე სცენიდან და იმ ენერგეტიკას არასხივებდე ხალხში, რასაც სცენიდან ხედავდნენ ისინი, რა. უნდა უყვარდე სცენის მიღმაც მაყურებელს. და ყველაფრის მიღმა, არ აქვს აქ არსებითი მნიშვნელობა რა პროფესიაში იქნები. პროფესიის მიღმა აუცილებელია უყვარდე ადამიანებს. აუცილებელია, რომ იყო კეთილსინდისიერი. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ცხოვრებაში. ამის შემდეგ იწყება ყველაფერი ჩემთვის. ხო, არ ვიცი, რამდენად გაგიგია ჭორ მართალი ამბები სათეატრო სივრცეში მყოფ გენიალურ მსახიობებზე, მაგრამ არის მოსაზრებები, უბრალოდ ინფორმაციები, ესეთი მსგავსი ინფორმაციები გავრცელებული, რომ ადამიანობაში უჭირდათ, ძალიან ადამიანობაზე საუბრობთ, ხო, უჭირდათ ძალიან ბევრ გენიალურ მსახიობს. აი, ადამიანობაში იჭრებოდნენ, ოჯახის წევრებთან ურთიერთობაში იჭრებოდნენ და მე არ შევარ ეხლა სპეციალურად კონკრეტიკაში. მაგრამ ასევე არსებობენ ძალიან ნიჭიერი, აი, გენიოს, რასაც ვეძახით, რომელთან ურთიერთობაც რთულია. და იქ ჩვენ არ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ეს იმიტომ არის რთული, რომ მაგალითად ის არის ნიჭიერი, მას ყველა ცნობს, ვარსკვლავია და აი ამით იღლება, ხო? ამის ეს ადამიანობაზე ჩამოსვლაზე და სიყვარულის იმიტომ რომ შეიძლება ხო სპექტაკლის შემდეგ იმდენად დაღლილი იყო, რომ აი არაფრის თავი არ ქონდეს, ვერ შეხვდე მაყურებელს, რაღაცა აი ემოცია არ გიწყობდეს რა ამაში რეალურად ხელს. და ამ ნაწილში ძალიან საინტერესო რამ თქვი, რომ შენ ცდილობ და გამიგვიდის კიდეც, რომ მაყურებლისთვის სცენაზეც საინტერესო იყო და სცენის მეორე ცხოვრებაში ადამიანის როლ მორგებულმა. ხო, მეკითხები ბოლო მე ხა ვერ ვიხსენებ რას შევასაუბრობდი, ცდილობდი გამეხსენებინა, სად წავიკითხე, სად მოვისმენ, რომ განა რა შეიძლება დააკითოს ადამიანმა ისეთი, რომ ერთმა ხელმა მეორეს მიაყენოს ტკივილი, ტაშის ფულის, ხო? ხო, ორ საათნახევარი ადამიანი გიყურებს, შეუჩერებლად ტაშს გიკრავს. არ ამგონია ესეთი დაღლილი იყო გამოსვლისას, რომ თუნდაც სულ მცირე ხიმილის შუქება არ შეგეძლოს მისთვის. ანუ მე ამას რატო ვიძახი, ცირო, მას ჭირდება შენ გარეთაც იყო კარგი. მას ეს უნდა, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ჩვენი პროფესიის ადამიანები ხდებით მისაბაძი სხვისთვის. და თუ ამ პასუხისგებლობას ბოლომდე ვითავსებთ, მაშინ ეს აუცილებელიც კი არის. იკრძნიაოდ ეს მე, რომ ვიღაცისთვის მისაბაძი ხდები. მე მგონია შემთხვევა და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მე მგონი კოვიდამდე იყო, რომ სოციალურ ქსელში მომივიდა მესიჯი აბიტურიენტისგან, რომელსაც უნდა ჩაბარება ჩვენს უნივერსიტეტში, საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში, და აქვე მინდა აღნიშნო ძალიან ბევრი ამ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით აბარებს ჩვენი თეატრის გამო ტექნიკურში, კი. და მომწერა, რომ უნდა და ჩაბარება და თეატრში მოსვლა. და ნუ დაიყო ამისთვის საჭირო და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. და მე საუბარში მითხრა და გამომითხლა, რომ მეხუთე კლასიდან დადიოდა ჩვენთან სპექტაკლებზე. და მას წარმოვიდგენ კოვიდამდე, რამდენი წელი გავიდა კოვიდის შემდეგ, 4-5 წელი ხო დაახლოებით. ხო? ანუ ესე იგი, მე მოვიდი თეატრში დაახლოებით 2 წლის შემდეგ დაიწყო იმ ბავშვმა სიარული, რომ იმას იქიდან მოყოლებული ვახსოვა და სადღაც მე გავახსენდი, მომწერა, მითხრა რომ ბედნიერი იყო, მითხრა რომ ყველა სპექტაკლი ახსოვს, მითხრა რომ ისეთი ბედნიერება იყო მისთვის ჩვენი ხილვა სცენაზე და აი წარმოვიდგინე რამდენი წლის მერე მისთვის ის გახდა საკმარისი, მე რო იქ მხედავდა, რომ ისიც მოსულიყო ამ თეატრში, ისიც დამდგარიყო სცენაზე რა. ეს ბედნიერება რა თქმა უნდა. ტექნიკურ უნივერსიტეტში მოდიან ადამიანები, ვისაც მაგალითად თავის გუმერი ყავს გიორგი, პირობითად გუგა, მინდია და ქეთი და ასე შემდეგ, ხო? არიან ეს ადამიანები, ანუ თქვენ უკვე მასშტაბურები გახდით და სახელს, რასაც სახალხო თეატრი ქვია, ამართლებთ რა რეალურად, იმიტომ რომ მე მაყურებლისთვის მინდა ვთქვა, რომ არაერთ სპექტაკლზე ვიყავი თქვენთან, მე მინახავს გიორგი
მსახიობის როლის ამპლუაში. ესე იგი თეთრი ბაირაღები, ბოშები კიდევა აქვს აიმე თქვენთან ნახინგონი არ ხო? ხო და საინტერესო სახეს ქმნი და მე ეს დავწერე კიდეც შენთან დაკავშირებით. თუმცა ალბათ იყო რეჟისორი და თამაშის დროს შენ ხარ რეჟისორის მოადგილე, ხო ეს სამხატვრო ხელმძღვანელის მოადგილე და თამაშის დროს შენ შეიძლება შენი პარტნიორი მსახიობი იმძავს დაიჭიროს სადღაც რომ არ მოგეწონა. აი ამ დროს რა ხდება? ყოფილა ეგეთი შემთხვევა, მაგალითად მოდინახე სცენაზე, როცა შენ აღმოგიჩენია, რომ ის რა გათვლაც ქონდა როგორც რეჟისორის მოადგილეს და მიეცი დავალება პირობითად რომელიმე მსახიობს იმან ვერ გაამართლა და სცენაზე რო ეს აქ ისე დაგრჩა რომ გამოსულზე იმძავს. ცა მივარდი კრიტიკით. კი, უარ ყოფილა. ხა როგორი შეკითხვა ესე, თეატრის უბნეობა შეგეპარა. და გაგცემ ეხლა პასუხს მაგაზე. დავიწყოთ საიდან, ისე რომ ზოგადად როდის დაუცმუნდი რომ რეჟისორი მინდოდა. სან კავშირშია და შეგვიძლია გავავლო მან ვექტორები. თეთრი ბაირაღები ახსენე. ვიცი რასაც მოყვა. ზუსტად მაგ სპექტაკლს თამაშობდით და რაღაცა მოსვენება დავკარგე რა. რაღაცა მაწუხებდა და ხან სხვა რომელიღაც პერსონაჟის იმაში შევედი ბუნებაში ხო იქიდან გამოვედი მე რაღაცა კონფლიქტი იყო იქ ჩავერთე მაგრამ მივხვდი რომ ეს არ იყო ეს როგორც პერსონაჟის ჩართულობა ეს უკვე რაღაც მაყურებელი სამპლუაში და ძალიან გამიკვირდა ეთქი რა ხდება რატო ვტოვებ ჩემს კომფორტის ზონას და რატო გადავდივარ სხვა მაგრამ მე პირველ დროს ამას არ მიმოციე ყურადღება მე რამდენიმე დღეში კიდე მოგვიწია თამაში ისე ვიგივე გზომა დამეუფლა რა და ეს არ იყო ჩაოლებრივი განცდა აშკარად რაღაც სხვასთან მქონდა საქმე და შევწუხდი რა იმიტომ რომ ხარ როცა თამაშობა სცენაზე გახარ იქ მაქსიმალურად უნდა იყო იმ გარემოში და ბოლომდე გრძნობდე იმ ემოციას რომელიც იქ სუფევს ხო და ესო დავკარგე ძალიან არ მომეწონა ეს ფაქტი და აუდექი არც ოცი არც ოცხელი შევედი ბატონ უძახთან და მეუთხარი ასე მჭირს ასე მიმართება არ ვიცი რა არის ხან გამოვარდი როლი და ხან იმის იმით დავიწყე ლაპარაკი ხან ის დავკარგე ხან ის დავკარგე ხო და მითხრა რომ რეჟისორაზე თუ გიფიქრია და მეუთხარი არა რეჟისორა შუაშია საერთოდ ეხა წადი დაკაფიქრა ხო ეხა წადი მითხრა მიხეილ თუმანიშვილის ახლა კი ფარდა წაიკითხეო. მე მოდი და ვილაპარაკოთ. ხო. მეც ავდექი, არ ვიცოდი რომ ეს წიგნი საერთოდ რას ეხებოდა, მაგრამ რახან ბატონო უნდა რომ მითხრა. ხო, მე დაგეკითხა. ნუ წამეკითხა და ავდექი იმ საღამოს ვიშოვე, დავიწყე კითხვა და იმ ღამესვე დავამთავრე. და მიხვდი რა გჭირდა. დაახლოებით. რაღაცა მომწამა, რაღაცა მოსვენება არ მომწა. თითქოს იქ რაც მე ძალიან მაგარი რაღაცები უწერია, გენიოსი იყო, ძალიან დიდი პედაგოგი იყო მიხეილ თუმანიშვილი და ესეთი რაღაცები ეწერა, რასაც აკეთებდა, ცდილობდა მსახიობთან, როგორ ცდილობდა მუშაობას და უცებ მე აი მეთქე აი ეს იქ რო რაღაცა მომინდა რომ მეთქვა, ეკემა ამის ბრალია რომ აი ესე უნდა მოვწევლიყავი და მე შევედი ბატონო გზართან და მე ვთქარო ესე გამიმართა რაღაცა მოვინუსხე ენთუზიაზმი რაღაცა და რეჟისურა ესე მითხრა და იმ დღის მერე დავიწყეთ ამაზე მუშაობა, ლიტერატურა, რაღაცა ნაშრომების წაკითხვა, ინფორმაციების მოძიება, სხვადასხვა ცნობილ რეჟისორების ბიოგრაფიის გაცნობა, ასე შემდეგ, ასე შემდეგ და იმ დღის მერე წამოვიდა ეს ყველაფერი ჩემს ცხოვრებაში. ამიტომ კი დღემდე არის ეს მომენტი, რომ რაღაც კულისებში ვეტყვი ან წინა დღეს ვეტყვი, რა იქნებ ეს ასე ხო არ ჯობს და ვარმის მოლოდინში როგორ მოხდება და ამიმედი მიცულდება ამ პირიქით. სასიამოვნო დიმეგაცრობული ჩერდა ხო? ხო, თუმცა პრობლემა კითხვა საინტერესოდ აუარა გვერდი. მე მესმის რომ თქვენ ერთი ოჯახი ხართ და არ ხო, საჯაროდ არ შეიძლება რაღაცებზე საუბარი აბსოლუტურად მისაღებად. გიორგი, შეგვიძლია რაღაცა წამკბინემთ.
რა, ეს ჟურნალისტი დაკარგეო, ხო და ახლა მაშინ როგორც თეატრით დაინტერესებული ზუკაკ კითხავ. მე გნახე შენ სცენაზე თეთრ ბაირაღებში და ბოშებში. არ მინახავს როგორც რეჟისორის ნამუშევარი შენ კი იმების მიშენ სამხედრო ხელმძღვანელის მოადგილე ხარ ამას ხშირად იმიტომ მეორე უფრო მაყურებელ მათ მოისმინოს და გაიგოს. მაგრამ არ მინახავს შენი როგორც რეჟისორის ნამუშევარი, ნახე შენი როგორც მსახიობი როლში, შენ როგორც მსახიობი როლში. თეთრ ბაირაღებში ვის თამაშობ აბა გამახსენე? შოშიას. შოშიას, რომელმაც საინტერესოდ წარუდგინა მაყურებელს, ჩემი აზრით. ის ამბავი, ის ტკივილი და შენ ინტერვიუშიც მითხარი რა ქონდა შენ შოშიას სათქმელი, მიუხედავად ყველაფრისა და თავისი მე დაემტკიცებინა ხო, და წლები გადისდა ნოტარ თუმბაძის ეს გენიალური ნაწარმოებები აღბერდება. ხომ არ გიფიქრია, რომ როგორც მსახიობი უფრო ნიჭიერი ხარ ვიდრე რეჟისორი? იმის გათვალისწინებით, რომ რაღაცებზე საუბარი არ გინდა რეჟისორის თვალსაზრისით, ან უფრო საინტერესო რეჟისორი ხარ ვიდრე მსახიობი? იცი რომ ხო გინდა და ჟურნალისტი ველოდები შესაბამის მომენტს, რომ ეს ყველაფერი განსხვავ ერთმანეთისაგან, რა ეხა ცალსახად იცი რატო კითხებოდიში ერთ საიდუმლო მომხდა ყურში ეგეთი, რომ აპირებ შეიძლება როლებს რომელსაც თამაშობ. კი. ხო, სწორედ სწორედ მოგიტანეს ახლავენამდილად. მე ვფიქრობ, რომ არც შეიძლება ახლა და მეთანხმოს ბევრი ამ ყველაფერში, მაგრამ ამ ორი პროფესიის შეთავსება ცოტა საკმაოდ რთული მგონია რა. და შესაბამისად კი ვგრძნობ, რომ ბევრი რაღაცის დათმობა მომიწევს და მიწევს უკვე. ეხლა შენს კითხვაზე მაქსიმალურად კონკრეტული პასუხი გავცე, მაშინ გეტყვესი რაღაცას, რომ ბევრად უფრო გამოცდილი მყავს საკუთარი თავის სცენაზე, ვიდრე პარტერში როგორც რეჟისორი. თუმცა მიუხედავად ამისა, ყოველდღურად რაც უფრო ხმად შევდივარ ამ პროფესიაში და ამ პროფესიის ასე ვთქვათ ხელობას ვეუფლები, ვხვდები, რომ უფრო მეტის გაკეთება შემიძლია ქართული თეატრისთვის ამ ამბლუაში, ვიდრე როგორც რეჟისორის სამსახიობო. კი, ქართული თეატრისთვის ძალიან დიდი ამბიციური გაგრძელება არ არის. ხო, არა, ქართული თეატრია ჩემთვის მოდინახეს, ხო? არა, შეზღუდა ჯოლოს მოს არაპირებს სხვა მუშაობას არსა. არ მე ხო არ ვიძახი, რომ შეიძლება სხვაგან, მაგრამ საერთოდ ქართული თეატრისთვის ისე ყველა ვეცვარ ამსურში ამსახურებით ქართული თეატრი. იქნებ საშუალი არაფერი აქვს ქართულ თეატრს და მე მეჩვენება, რომ რაღაც პროგრამა ქართული სიტყვები მახსენდება. ხო, არც ვარ მშველელი და სუპერ გმირი. მე ვამბობ, რომ მეტი შემიძლია გავაკეთო ამ ამპლუაში ქართული თეატრისთვის ვიდრე სცენიდან. არა, არა, ამბიცია და თან ჯანსაღი აუცილებელია და ესე საერთოდ არ იყოს. რამდენი ჯანსაღია გამიჩნდება მალე? ნახავთ და მგონია, რომ ამ რაღაცა ნაბიჯებს, რომელსაც რეჟისორაში გადადგამ, პირობითად ახლა არ ვიცი რა მოხდება, მაგრამ დაინტერესებული ვარ და ვაპირებ, რომ გამოვიყვე შენს ნაბიჯებს. შენს, ხო, რეჟისორი გამიხარდება ძალიან. ხო. ცუდია, რომ არ ვსაუბრებთ იმ სპექტაკლებს, რომელიც დადგა. როდესაც მე ჩავთვლი საჭიროდ, რომ ამაზე უნდა ვისაუბრო, პირველი ვისაუბრებ შენთან. მართლა, ხო იცი, ჩემთან რეჟისორებს ინტერვიუში ხოლმე უჭირთ იმის თქმა, რა არ გამოუვიდათ. მაყურებელმა ისეც იცის მათ რა არ გამოუვიდათ, მაგრამ მიიჩნევენ, რომ არაკორექტული კითხვაა ხოლმე ჩავარდნილ სპექტაკლებზე და ჩავარდნილ სპექტაკლი არ არსებობს, რომ მეუბნებია. ხო და რაღაც ბევრი რეჟისორი როგორც ჟურნალისტს და შენ კიდევ ერთხელ ამბობ, შენ გამოიწვიეს ჩემში ჟურნალისტი ხა და ვცდილობ, რომ რაღაცა ცეცხლი გამოუშვა შენს კიდეები, რომ ამაზე საუბარს უცხო გადავწყვეტ. შენი პირველი ვისთანაც გავაჟღერებ ამას. ნახოთ, აბა პირობას თუ შეასრულებს, მოდი ნახეს სამხატვრო ხელმძღვანელის მოადგილე გიორგი ჭანტურია არის.
შევახსენებთ მაყურებელს ჩემთან ერთად სტუმრად. გიორგი, იცი რა არის თეატრზე მოდინახეზე ჩვენ კიდევ ბევრს ვისაუბრებთ ამ გადაცემათა ციკლში რამპა შენთან დაკავშირებითაც და მე ვფიქრობ რომ შენს ბავშვებთან ერთად ჩემი ხშირი სტუმარი იქნები სხვადასხვა ეტაპზე მეც სიამოვნებით მომწონ შენთან ინტერვიუ და აღმინიშნავს ეს კიდეც ამჩვევია ხოლმე რესპონდენტს უთხრა რომ მაგრად მესაუბრები არა პირიქით მაგრამ და არასდროს არ მქონია მეგობრული დამოკიდებულება რესპონდენტებთან მაგრამ აი ეს მოდინახე რაღაცა მეგობრობაში უფრო ჩამიხრია ვიდრე ჟურნალისტი. ჟურნალისტი ქმნის. მე ასე მგონია და შენ რო არ შექმნა ეს პროგნოზი, ალბათ ვერ იქნება ეს ქიმია, ასე რომ აჰა, კომფორტულია თქვენთან. კომპლიმენტი შეიძლება. დიდი მადლობა. გიორგი, შეგვიძლია რომ 13 წლიდან ხარ სცენაზე. ალბათ აკაკი ხორავას სენატის რაღაცა გენიალური თეატრი ამას გვერდს ვერავლით, უდიდესი დასაწყისი არის 13 წლის ბავშვის ცხოვრებაში, რაღაც თეატრალურ სივრცეში. ცოტა გაკვირვებული დავრჩი, რომ შენ ვიღაცებს არა, შენ თვით ძვირფას ადამიანებს გაყევი იმ შემოთავაზებაში, რომ სხვა პროფესია აგერჩია და თეატრის მიღმა, თეატრ მოდინახეთი დაკმაყოფილებული ყავ, მაგრამ 13 წლის ასაკში აღმოჩნდი ხორავას სახელობის თეატრში. სპექტაკლი გახსოვს? კი, როგორ არა. სიკო ნოდარტუმბაძე სელადოს. ნოდარტუმბაძე სელადოს. კი, და მახსოვს ეგ ემოციები. ეგ განცდა რასთან იყო დაკავშირებული და დღეს ახლა, როდესაც სტუდენტი მოდის ჩვენთან და პირველად ვაყენებთ სცენაზე, უფრო მეადვილდება თანაგრძნობა. იმიტომ რომ ვიცი რას გრძნობს, რას განიცდის და ეს თავიდან განახლებადია შემთხვევაში ეს ემოციები რა. როდესაც ვხედავ რომ სტუდენტი მოვიდა ჩვენ და პირველად დადგა სცენაზე, პირველი ემოცია მიიღო, პირველი ტაში, პირველი ცრემლი, პირველი ღიმილი და ყოველ ჯერზე როცა ჩვენთან პრემიერას თამაშობს სახელობი ან პირველად დგა სცენაზე, ყოველ ჯერზე მაგსანდება საკუთარი თავი, იმიტომ ეს სხვა ემოცია. ხო, ეს 13 წლის გიორგი უეჭველი გააზრებული გეკრებოდა ეს არ არის 13 წელი პატარა და საინტერესოა რა პირველი მსხვერპლი სვათაშორის მაშინ გავიღე ბოლოზარი ქონდა და დაემთხვა სპექტაკლს და ეს ჩემი კლასელები ყველანი მანქანებით და ბოლოზარის მაისურებით ქალაქში დაბიოდნენ, ზეიმობდნენ და მე ამ დროს ვიყავი რეპეტიციაზე ტექნიკურ რეპეტიციაზე, რომ საღამო სპექტაკლი მქონდა და არ ვიყავი ჩემს კლასელებთან ერთად და სვათაშორის არ მქონდა ეს წლები ითამაშა ჰელოდოში. კი, ჰელოდოში ვითამაშე კიდა ბუაჩიძის კაცხალიშვილებში, იქ მე სხვადასხვა ფონიზებში მივიღე მონაწილეობა, რაღაც რეტროსპექტივები ხდებოდა ხოლმე კაცოცხლება ისტორიის და ძალიან ისე აქტიურად ვიყავი დაკავებული. გიორგი, მოკლედ, ნიჭიერი მსახიობი, რეჟისორი, თეატრ მოდინახეს სამხატვრო ხელმძღვანელის მოადგილე. არნო სადეკი სიმპათიური ბიჭი. ვაჰ, გაუწეთ. არ გაწიწდა ახლა, ჩემი აზრი არ არის. მოიცა. იმიტომ რომ ჩვენ მე სოციალურ ქსელში აქტიურად ვადევნებ მოდინახეს თვალს და ვხედავ რომ ძალიან დამაყურებელი მათ შორის რაღაცა ეს სტორები, პოსტები ესე შემდეგ ხშირად იწერება შენთან დაკავშირებით. ხო და ახლა ამ გადაცემას ცოტა სიყვითლე შევაპარებდი და რამბაში დავსვამდი ესეთ კითხვას, რაი ეს მაყურებელი ზოგიერთ ფიქრობს, რომ ეხა თავისუფალი ბიჭი არის, არ არის, არის შეყვარებული, არ არის შეყვარებული, ვინც გადევნებს თვალს ალბათ იმათმა იციან ხარ თუ არა თავისუფალი და ცოტა ეხა რამტის კითხვას არ გავს, მაგრამ შეყვარებულია რეჟისორ გიორგი ჭანტურია. რეჟისორ გიორგი ჭანტურია და არა მსახიობი. და მსახიობი ჭანტურია უეჭველი შეყვარებული უნდა იყოს იმ ყველა როლში, რომელსაც თამაშობს. მე საერთოდ მგონია, რომ ხელოვანი ადამიანი ყოველთვის შეყვარებულია. არ აქვს მნიშვნელობა ის რეჟისორი იქნება თუ მსახიობი თუ თეატრმცოდნე თუ ასე შემდეგ. ხო წარმოუდგენელია, დახატავ და მოდელიანი ჟანას კი ვარყვარებოდა ჟანა ან ფიროსმანის აქტრისა მარგარიტა. აუ, შეყვარებული ვარ, რა თქმა უნდა, მე ყოველთვის შეყვარებული ვარ. როგორც მსახიობიც, როგორც რეჟისორიც, როგორც ადამიანი, როგორც ადამიანი, რა თქმა უნდა.
პირველ რიგში როგორც ადამიანი ვარ შეყვარებული. ანუ ეს როგორი პასუხია, იცი? შეყვარებული ვარ, მაგრამ გადავხედავ ჩემს პრინციპებს, თუ ვინმეს გაუჩნდება ჩემი შეყვარების სურვილი. რეპერტუარზე ვილაპარაკეთ ჩვენ თქვენ მსახიობებთან და რაღაცა დაკვირთული გრაფიკით ხართ, ხშირი სპექტაკლებით, მაყურებელს სრულიად შლაკ მე ვარ ნამყოფი მოდინახეს სპექტაკლებზე და ავი თარბაში ადგილი არ მინახავს მე პირადად და რაღაცა სასიამოვნო იყო და ეს ალბათ იმ გულწრფელ სიყვარულს თეატრისადმი უკავშირდება, რომელსაც თქვენი მსახიობები ამდენენ სცენაზე. რა გეგმები გაქვთ? პრემიერა გვიახლოვდება, იმიტომ რომ თქვენ ამაზეც ვილაპარაკეთ, რომ სულ ახალ ხანს იქნება ალბათ ძალიან მალე უნივერსიტეტების დაარსების შესახებ სპექტაკლი, რომელიც თეატრა თქვენი სახალხო თეატრი მოდინახესთვის დაიწერა პიესა ნინია სადღობელაშვილმა, დაწერა ეს თქვენთვის, აი რისთვის ამზადება მოდინახე? პრემიერა მალე იქნება ამისი? თუ ჯერ არ ვიცით. ხო, წესით მალე უნდა იყოს. წესით თუ არაფერ მე შეგუშავა ხელი და იმედი არ შეგუშლის. ეცი რა, ჩვენთან სულ გამუდმებით არის ეს სამუშაო პროცესი. ეცი რა, 45-40 კაცამდე ყავს დასში მთლიანად. რა, ეს გვაძლევს იმის საშუალებას, იმის ფუფუნებას, ერთდროულად ვმუშაოთ რამდენიმე პიესაზე. აჰა. დღესდღეობით 4 პიესაზე ვმუშაობ, შეწარმოედნე, კი. ძალიან ინტენსიურად მიმდინარეობს რეპეტიციები ფერნანდო ჯოვანინის ხმერთმა შექმნა ადამიანი, ვოინიჩის კრაზანა, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ძალიან ხმამაღალი განაცხადი იქნება. ასევე, როგორც აღნიშნე, პირველი უნივერსიტეტის დაარსებაზე საქართველოში ნინია სადღობელაშვილის პიესა, რომელიც დაიწერა ჩვენთვის, კი, და ასევე ვმუშაობთ მიხო მოსულიშვილის პიესაზე, უკანასკნელი თოლია, რომელიც ეხება ბოლო ორ დღეს სოხუმის დაცემამდე. ჟიული შარტავა, გურამ გაბისკირია, ჩვენი ეროვნული გმირები, ადამიანები, ვის ნაკვალებსაც დაყვანასცემით უნდა მოვეკიდოთ და მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან საპასუხისმგებლოა, იმიტომ რომ ამ ისტორიის გაცოცხლებით ჩვენ კიდევ უფრო დიდ პოპულარიზაციას გავუწევთ ჩვენს წარსულს, რომელიც ქმნის მომავალს. წარსულს, რომელიც ქმნის მომავალს. კი ბატონო. იმედია საინტერესო შექმნის ეს მომავალი იმ წარსულთან ერთად, იმ მომავალს, რომელზეც შესაუბრეთ. ამის ჯერ მეც ნამდვილად არის ჩავხვართ წინა დადება. მოკლედ, საინტერესო ხო, დაძვირთული გრაფიკით ხართ, როგორც ჩანს თეატრ მოდინახეში, მაგრამ პარალელურში ის მაყურებლისთვის საყვარელი სპექტაკლები, ბოშები, თეატრი ბაირახები, მე უხედავ ზეს, პაუზა ქონდა, მე უხედავ ზეს, რომელიც აუცილებლად გავა ძალიან მალე, დარავის ხმა გაზაფხულია და რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ერთ-ერთი უმთავრესი შენი აზრით, ჩვენი პატარა მაყურებლისთვის დაიწყება სისტემატიური ჩვენება ზღაპრების და ყველას თქვენი ეთერის საშუალებით მინდა მიუმართო, რომ ვისაც ექნება სურვილი, პედაგოგებს, სკოლების ადმინისტრაციას, რომ მობრძანდით ჩვენთან, ჩვენი კარები მუდამ ღია თქვენთვის და თქვენი პატარებისთვის. გიორგი, რატო უნდა მოვიდეს მაყურებელი თეატრ მოდინახეში? აი, რას ვნახავ ახალს მე ზუკად იმსაძე, რომელსაც აინტერესებს თეატრი, სპექტაკლები, მსახიობები, ახალი ნიჭიერი ადამიანის აღმოჩენა უნდა? აი, რას მოჩვენებს ახალს და რას მომცემს? ცოტა პირველ რიგში სამოყვარულო და სტუდენტურ თეატრებში სიარული და მათი სპექტაკლების ნახვა რაღაცით გავს საწყისებთან დაბრუნებას. ბერიკები, ყაენობა, ცი რა, იმიტომ რომ ამ ადამიანებისგან გამოსჭვივის იმდენად დიდი გულწრფელობით ნათქვამი სიმართლე, მე ადრეც გითხარი შენ ვახსენე, მაყურებელი მოდის შეთანხმებული ტყუილის სანახავად. მან იცის, რომ სცენაზე გათამაშებული პროცესი არ არის რეალური, მაგრამ მიუხედავად ამისა ის ითხოვს შენგან, რომ
გაუჩნდეს თანაგრძნობა. დაიბადოს ის იმპულსი, რაც მე ქმნის ამ თეატრალურ წრეს, რომ მე როგორც მსახიობმა გამოუშვი შენთან ემოცია, შენ როგორც მსახიობმა მიიღე ეს ემოცია, დამიბრუნე უკან და შეიქმნა ეს თეატრალური წრე, თეატრალური იმპულსი, რომელიც ბადებს მე ჭეშმარიტ შემოქმედებას. ჩვენს თეატრში, ჩვენს სცენაზე არ მინდა რომ ეგრძოებულობაში ჩამეთვალოს ან ჩამეთვალოს მაყურებელმა, მაგრამ ეს არის, ეს ხდება. Да, плюс амас ჩვენ ვმუშაობთ როტაციის სისტემით. Ან ყოველ წელიწადში, ну, უმრავლეს შემთხვევაში ჩვენ იმსახიობები მიდიან, ამთავრებენ უნივერსიტეტს, მიდიან, მერე მოდის ვიღაც ახალი. იმ ახალთან, თქვათ, ეხა რომ მე აღარ ვითამაშებ კოკას და იქნება სხვა ვიღაც, მაყურებელი რომელიც მიჩვეული იყო, რას თავაზობდი მე, მას ყოველთვის აქვს საშუალება რომ გარკვეული პერიოდის მერე ნახო სისტემატურად განახლებული სპექტაკლები, განახლებული შემადგენლობით, ანუ ემოციური ბმა ცვალებადია და ყოველთვის ღებულობ რაღაცა ახალს, ყოველთვის აღმოაჩინე რაღაც ახალს სტუდენტურ თეატრებში, რა. და ეს არის ძალიან ესეთი სასიამოვნო პროცესი. ყოველთვის არის ეს რაღაცა გაუთავებელი ინტერესთა კონფლიქტი ძველსა და ახალს შორის და ეს ყოველთვის იბადება ასეთ თეატრებში. ყოველთვის არსებობს ეს მიდგომა. გიორგი, რეჟისორი ხარ პროფესიით, ეს ბევრჯერ გავმეორე. ემზადები თუ არა იმე სპექტაკლისთვის, დამოუკიდე, როგორც დამოუკიდე რეჟისორი, როგორც ვიცი, ამაზეც უნდა დაიწყო თუ უკვე დაწყებული გაქვს მუშაობა ზუსტად. კი, კი, აუცილებლად, რა თქმა უნდა, ნუ პირველ რიგში ხარ თავისთავად ცხადია მომავალ წელს მიწევს სადიპლომო სპექტაკლის გაკეთება თეატრალურ უნივერსიტეტში და ამაზე უკვე დაწყებული მაქვს მუშაობა, კვლევებს აწარმოებ, ვსწავლობ პიესას და გარდა ამისა ალბათ სავარაუდოდ ძალიან მალე შევთავაზებ ჩემს მაყურებელს, რომელსაც აინტერესებს ჩემი ხილვა როგორც რეჟისორის აფიშაზე გარსია ლორკას ბერნარდა ალბას სახელს. უკვე გადაწყვეტილია რაზეც იმუშაობ ეს. კი. იმედია საინტერესოდ გავოცდებით შენი გულშემატკივრები ამ შემთხვევაში. მე სამის იმედი მოგზა ყოველთვის აკეთებ ამისთვის. კი ბატონო, მადლობა გიორგი, რომ ჩემი სტუმარი იყავი. კი, საინტერესო რესპონდენტი ხარ ნამდვილად, იმიტომ რომ შენთან ინტერვიუ არ დიალოგის რეჟიმი მე ყოველთვის ამ არ არის კითხვა პასუხი, იმიტომ რომ საერთოდ შეიძლება მოემზადო სხვა ხაზით და სტუმარმა არ მოგცეს იმის შესაძლებლობა, რომ ის შენს შტამპირებულ ხაზს წამოყვეს და წაგიყვანოს იმ ხაზში, რომელშიც რაღაცა ადს კი გიფიქრია, რომ იმოგზაურებდი. მადლობა გულწრფელობისთვის. პრემიერა ჯერ არ გვაქვს, ხო რომ დავაანონსოთ და რაღაცა ეგეთ ეს. არა, ჯერ პრემიერის თარიღს სამწუხაროდ ვერ ვამბობ. თეატრის სპეციფიკიდან გამომდინარე, თუმცა აუცილებლად შეგატოვებინებ და დიდი იმედი მოქვს, რომ ჩვენთან იქნები. კი ბატონო, იმიტომ რომ შენს აზრს დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ და გვიხარია ყოველთვის, როცა წერ ჩვენზე კრიტიკას, რეცენზიას ან ასე შემდეგ და იმედი მოქვს, რომ გვეწვევი. მადლობა გიორგი. სტუმრობისთვის და მაყურებელს ვეთყვი, რომ ჩვენ რამპას ციკლის მიხედვით მოდინახეს არაერთი მსახიობი იქნება ჩვენი სტუმარისა თქვენი დახმარებით. ბატონო, გზასაც ველოდებით ჩვენ გადაცემაში და ხო, იმიტომ რომ ბატონო გზასთან დაკავშირებით მაგეთს ამ გადაცემას დავამთავრებ ვიტყვი, რომ აი ყველა მსახიობი თქვენ ყველა წევრი მოდინახეს, არსებობს ინტერვიუს დასაწყისის შუა ბოლო, რომ ბატონო გზას სახელი არ ითქვას და ახეთ ისე დადებით და სიყვარულით აფასებენ, რომ მე ვიცნობ მას და ნამდვილად ასეა. კი, პედანტი უნდა იყო ადამიანი, რომ მისი შრომა, მისი ჯაფა თეატრის მიმართ, თითოეული ჩვენგანის მიმართ არ დააფასონ ბოლოს და ბოლოს 55 წელია ამ თეატრის საჭეთი პრობილია ამ თეატრის და არაერთი თაობა გაიზარდა მის ხელში, პასიანსი გინდა თუ აბუ ყველა თითქმის აი მუკრი კაპანაძე, ნანი ბრეგვაძე, გივი ბერიკაშვილი, ვინ არ მდგარა ამ სცენაზე და უდიდეს 75 წლის თეატრია, უდიდესი ისტორია აქვს, რომელმაც არაერთ ხელ შემოუფრინა მთელს მსოფლიოს და უდიდესი წარმატებით. რთულია რომ ამ ასეთი თეატრის სცენაზე იდგე და აგრძელებდე ამ ისტორიას. საპასუხის მგებლობა ნამდვილად. აი ხარე, მადლობა. მადლობა შენ მოწვევისთვის. გიორგი, მადლობა რომ
ჩემ გაცემის სტუმარი იყავი, მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ ეთერში იყო გადაცემა რამპა, რომ სტუმარიც სახალხო თეატრ მოდინახეს სამხატვრო ხელმძღვანელის მოადგილე რეჟისორი, მსახიობ გიორგი ჭანტურია იყო. მადლობა, რომ გვიყურეთ, მე კი მისი ავტორი, ჟურნალისტი ზუკანი მსაცევარი.